შენ თუ სისუფთავე და დალაგება გიყვარს, აუცილებლად უნდა უყურო ამ ვიდეოს. სახლის დალაგების დრო მოვიდა და ახლა შევუდექი იატაკის კარგად გასუფთავებას. ჩემი მტვერსასრუტის სხვადასხვა თავები განსაკუთრებით მიკომფორტულებს იმ საქმეს, რასაც ვაკეთებ. ყველა დეტალი და ყველა კუთხე-კუნჯული შემიძლია იდეალურად გავასუფთავო. წმენდის სიმარტივე დალაგების ნებისმიერ ეტაპზე იგრძნობა. ახლა რასაც ხედავ, ეს ავეჯიდან ამოსული მტვერია. ზუსტად ასეთივე მტვერი ამოდის ხალიჩიდან, მატრასებიდან და ჩვენ ყოველ დღე ვსუნთქავთ ამას. LED განათება მოგცემს საშუალებას, რომ ყველა კუთხე-კუნჯული ნათლად დაინახო. აი რატომ უნდა იცოდე Dreame-ის R10-ის შესახებ. უსადენო ხელის მტვერსასრუტი, რომელიც სისუფთავეს სრულიად ახალ დონეზე გაგრძნობინებთ. 6 თვეზე მეტია ვიყენებ ამ მტვერსასრუტს. ჩემი რეკომენდაციით უკვე ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიძინეთ. გარდა იმისა, რომ ყოველდღიურად ვიყენებ, რაც მნიშვნელოვნად მიმარტივებს საქმეს, მიუხედავად ამისა, გენერალური დალაგების დროსაც იდეალურად ართმევს თავს. სხვადასხვა თავაკი კი გაძლევთ შესაძლებლობას ნებისმიერი ზედაპირი იდეალურად გაასუფთავოთ. და ბოლოს, ერთი დამუხვტით მე ვასუფთავებ სახლში 180 კვადრატულ მეტრს. ამიტომ ჩემი სრული რეკომენდაცია Dreame R10-ს. და აუცილებლად გვახსოვდეს, რომ სახლი ეს ჩვენი სამყაროა, სადაც სისუფთავით ვქმნით სიმყუდროვეს.